რა სჭირდება საქართველოს განვითარებისთვის? ეროვნული ბანკის, ვთქვათ, ინსტიტუციის სიმყარეზე ბევრი ვისაუბრეთ, ზოგადად მდგრადი ეკონომიკური განვითარება. Მე ვფიქრობ, საქართველოს სჭირდება ორი რამ. Პირველი, აი მართლობის შტოების გაძლიერება და არა დასუსტება. Დღეს რეალურად რას ხედავთ, ხო? Ამ ჭრილში თუ შევხედავ პრობლემას, ეს არის ერთი ინსტიტუციური მართლობითი შტოს დასუსტების ცდელობა, ერთის ან ორის დასუსტების ცდელობას, რაც არის პრობლემა და აი ამ გაძლიერების პირობებში ჭირდება შემდეგ უნარი კომპრომისების პოვნის. Da, ჩვენ ზუსტად ამას ვხედავთ, ხო? Სტანდარტია, კლასიკა, ხო? Ვერ ხდება კომპრომისის პოვნა და მერე უკვე გადავდივართ ზომებზე, რომელიც არავის არ არგებს და არის კონტრაქტივი. Statisticosidan danakhulis thvalit. Aba, kisvets, arkolia statistikos. Ჩვენი ჩემი შეხედულებით ამისთვის ნიშოვანი იქნება მაქსიმალურად მეტი disagregirebuli, მოხوارებაზე ორიენტირებული მაღალი ხარისხის სტატისტიკა. Ეს იქნება, ვფიქრობ, ერთ-ერთი მთავარი იმისთვის, რომ ქვეყანა განვითარდეს და ამ მონაცემებზე დაყრდნობით მიიღონ ინდივიდუალური თუ ბიზნეს გადაწყვეტილებები. სწორი ხედვა, სწორი სტრატეგია. უნარი ადაპტაციის, იმიტომ რომ დღემდე დღეს იმდენა სწრაფად იცვლება სოფლიო გარემო, რომ მოქნილობის რაღაცა ხარისხი ყოველთვის უნდა ქონდეს შენარჩუნებული. Და რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ ხა ეს ჩვენი ქვეყანა არის პატარა, ეგ ერთი და მეორე არ არის მდიდარი რაღაცა რესურსებით, რომელთაც შეიძლება კონკურენტული უპირატესობა გაუწიო ვიღაც სხვას, ხო? Ერთ შენ რაც ყველაზე მთავარი არის ხალხი და ტალანტი და უნარჩვევები რა. Თან მით უმეტეს განსაკუთრებით ახალი თაობები. Ანუ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ორ რაღაცაზე, ერთი როგორ გამოვიყენოთ ჩვენი ადამიანური რესურსი მაქსიმალურად, რომ ქვეყნის რაღაც გლობალურ რუკაზე ჩვენი ადგილი დავინკვიდროთ, არა მარტო მხოლოდ სტატუსით და იმიჯით, რომ ევროკავშირის წევრები ვართ, არამედ საქმით, ბიზნესით და მეორე უნდა გამოვიყენოთ ის, რაც მეთქმა გვაჩვენა ჩვენი ტერიტორია. Როგორც გეოგრაფიული კუთხით დავუშვათ, ჰაბი იქნება ეს თუ ტრანზიტული ქვეყანა იქნება თუ რაღაც, ასევე ბუნებით, იგივე ტურიზმისთვის და ასე შემდეგ. საქართველოს განვითარების ჭირდება პირველ რიგში ჩამოაყალიბოს პრინციპი, სად ვარ და სად გინდა რომ იყოთ, ვიყოთ და მე თვითონ ვკითხავთ, რაც შეიძლება შორს რუსეთისგან ამას ვიტყოდი და რაც შეიძლება ახლოს ევროპასთან, პირველ რიგში ეგ ჭირდება ამ ეტაპზე და ეს ტურიზმიც არის, ბიზნესიც არის, ინვესტიცია არის, ყველაფერი არის. Რა ვიცი, ჩვენ საუბარში ხშირად ვახსენებთ გრძელვადიანი პერსპექტივიდან მდგრადი განვითარებისათვის, მე ვფიქრობ, რომ როგორც ცნობის განათლებისათვის, ხო? ისე ბიზნესის მდგრადობისათვის, აი როცა საუბრობ, ეს არის მაინც დასავლეთის ბაზრები და იქ ადგილის დამკვიდრება. Მე დარწმუნებული ვარ, იქ თუ ადგილს დავამკვიდრებთ, ჩვენ გაცილებით მეტი ცოდნები გვექნება, მეტი ტექნოლოგიური შესაძლებლობები გვექნება და იქ ბაზარზე ადგილზე დამკვიდრება ნიშნავს, რომ სხვა ბაზრებზე უფრო ადვილად გაყიდი ნებისმიერ სხვა სახის პროდუქციას. ამიტომ მე ესე ვუყურებ, ასე ვთქვათ, ბიზნეს და ეკონომიკას. ჩემთვის არის დასავლეთის ბაზარზე დამკვიდრება, რაც ავტომატურად ნიშნავს წარმატებას. Მე ვიტყოდი, რომ უფრო მეტი შრომა, უფრო მეტი შრომა და უფრო მეტი საქმის გაკეთება. Ჩვენ მაინც სამხრეთული ქვეყანა ვართ და ცოტა ამ კუთხით ხა ჩვენ პირადად ბევრი შეხება მაქვს ბევრ ასე ვთქვათ ბიზნესთან, ბიზნესმენებთან, ვიცი დასაქმებულების მიდგომა და ჩვენ ქვეყანაში ბევრისგან გამიგია უფრო სხვაზე ხდება პრობლემების გადაბრალება, ვიდრე საკუთარ თავში გარემო შექმნილია ამ დროისათვის ძალიან კარგი, იმისთვის რომ ქვეყანა თითოეულმა ჩვენგანმა ბიზნესმენი იქნება, ეს დასაქმებული იქნება თუ დასასაქმებელი, კიდე უფრო წინ წავიყოთ და განვითაროთ. Რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად ფართო სურათში ქვეყანას, არა მარტო ლოგისტიკას, არამედ მეტი განათლება? Ცოდნა ჭირდება, ჭირდება აუცილებლად ევროინტეგრაცია, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, ყავდეთ მეზობელი, რომელიც
რომელიც არის მდიდარი, წარმატებული, აქვს ცოდნა, თქვენ გარდა ხარიბი, ნაკლები ცოდნით, საბჭოთა კავშირში გამოვლილი პიროვნება და რატომღაც მე მგონი უნდა ხდებოდეს ყველა რომ მასთან მეგობრობა და მისგან მიღება დახმარების ცოდნის აქ არ არის მარტო თქვა ევროპიდან ფულადი დახმარებები და შემდეგ აქ გადამწყვეტი მაინც ცოდნა და გამოსილება. აი ზუსტად ძირითადად მე როცა ამ მსგავსი კითხვას მისვავენ არის ეს. Rac ჭირდება განვითარებისთვის რაღაცებზე უკვე მიპასუხეთ მე მგონი რას უნდა დაესვას აუცილებლად წერტილი ამ ქვეყანაში შეგვიძლია კითხვა ძალიან საინტერესო შეკითხვა პირველი ჩვენ ჭირდება პროფესიონალიზმი კეთის ინიციირება ის ერთად აუცილებლად ჩემი აზრით აქ შეგვიძლია ისე დაუბრუნდეთ იმ საკითხს რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ ჭირდება რომ არ ვიყოთ რაღაც პოლარიზების ნაკლებ დონე იყოს და არ ასოცირდებოდნენ ადამიანები ორ ბანაკზე, რომელიც ერთს უხარია კარგად ყოფნა და მეორე იძახის, რომ არა ის კარგი არ არის, კარგი და ცუდია. ჩვენი ამ დამოუკიდებლობის ისტორიის მანძილზე ყველაზე მეტად ალბათ გვინდა ის ერთიანობა, რაც შეგვაქნევინებს ისეთ ქვეყანას, რომლის მოქალაქეები გვინდა ჩვენ ვიყოთ, მათ შორის ეკონომიკური მიმართულებით, რაც გულისხმობს ისეთი გარემოს შექმნას, რომელიც ხვალ და ზეგ, არ ვიცი, მინისტრების თუ მთავრობის თუ საერთოდ პოლიტიკური გუნდის ცვლილებასთან ერთად არ მოხდება მეორე დღეს ამ გადაწყვეტილებების შეცვლა და იმის გამოცხადება, რომ ის არ იყოს სწორი და მოდი ახლა მე წაგიყვანთ სწორი მიმართულებით. არ არის რეალურად საკითხი ეს, არ დღეს ჩვენ ხო, ჩვენ არ ვართ იმ ზომის მოთამაშე და ისეთი ქვეყანა, რომ გჭირდებოდეს რაღაცა ახალი მიმართულებების სიღრმისეული შეცვლა, ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ იმაზე, რომ გვინდა შევქნათ ქვეყანა, სადაც იქნება როგორც ბიზნესის, ასევე არ ვიცი საზოგადოების ერთიანობა იმისთვის, რომ ინვესტორს არ ვეძახოთ, რომ ცუდია და ინვესტორი არ გვინდა, სადაც ვიტყვით, რომ რუსეთზე დამოკიდებულება ცუდია, სადაც ვიტყვით, რომ იცით რა, ეს ეკონომიკური ზრდა მხოლოდ მთავრობის დამსახურება არის და არაფერი სხვის, ანავეთ უნდა შევძლოთ, რომ თვალი გაუსწოროთ იმ რეალობებს, რა რეალობაში ჩვენ ყველანი ერთად ვცხოვრობთ და ამ საკითხებში ვიყოთ სოლიდარულები ერთმანეთის მიმართ. მონე ახალს ახლა ალბათ არაფერს არ ვიტყვი. პირველ რიგში გჭირდება მშვიდობა, გჭირდება ბევრი საერთაშორისო პროექტი, რომლის მაგალითებიც გვაქვს უკვე განხორციელებული სახით და რომლის მსგავსიც იგეგმება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავხდეთ გლობალურად კონკურენტუნარიანი ქვეყანა და გჭირდება ალბათ მეტი ცოდნა, მეტი კომპეტენციები და მეტი განათლება, იმიტომ რომ ყველაფერი წინ მიდის იმისთვის, რომ ვიყოთ გლობალურად კონკურენტუნარიანები, აი ეს ყველა შეიძლება, მათ შორის ბიზნესს, მათ შორის ჩვენს, მათ შორის რა ვიცი, აი ყველა სფეროში ჩემი აზრით. დაბედული პოლიტიკოსები, ცოდნა პოლიტიკოსები, რომლებიც პირველ რიგში ამ რეფორმებს გაატარებენ, იმიტომ რომ სასამართლო რეფორმა შენ ჭირდება, მაშინ სასამართლო ჭირდება, მაშინ როცა საქმე უკვე გაფუჭდა და საქმე გაფუჭება უნდა რომ არ მივიდეს, ეს რეფორმა ჭირდება, ანუ შენ ჭირდება რომ ეს ერთიანი, აი ეს საბჭოთა სისტემა ერთხელ და საბოლოოდ 30 წელი გავიდა უკვე და მოუკიდებლები ვარ, დავშალოთ. ჩვენ გვინდა თავისუფლებას მივაღწიოთ ისე, რომ თავისუფალი სისტემა შეუძლებელია. შეუძლებელია ყველა პროექტს ქვეყანაში ახორციელებდეს მთავრობა, არავის არ ეკითხებოდეს. გარეგანათების ნატურის მოხსნა მთავრობაზე იყოს და მერე შენ ჩახვიდე იმ სოფელში და თავისუფლებას ელაპარაკო ვინმე, იმიტომ იმ ადამიანმა იცის, რომ ის თავისუფლებას თუ მოინდომებს, მას გარეგანათების ნატურას არ გამოუცვლიან და ამაფერს მოიტეხავს. პირველი და აუცილებელი ეს არის ორ მიმართულებას გამოყოფდი, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება, ჩვენ მოგზაურობდით აი ბათუმი თბილისის შერადგვიწევს და ფიქრობთ რომ ის თუნდაც საგზაო ინფრასტრუქტურის დასრულება, როგორც ჩვენ ვხედავთ რომ ბოლო 15-20 წელია ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ამ საგზაო ინფრასტრუქტურის, ეს არის ტურიზმის აუცილებელი ატრიბუტი და თუ ეს დაჩქარდება და მალე იქნება, ეს იქნება მნიშვნელოვანი კონტრიბუცია ტურიზმისთვის. ინფრასტრუქტურის განვითარება არა მხოლოდ სასტუმრების აშენება, არამედ ის მიმდებარე ტერიტორია, ჩვენი ქალაქები უნდა იყოს კოპცია დაალაგებული, მარტო სასტუმრო ერთ უდაბნოში არ იმუშავებს. ინფრასტრუქტურა არა მხოლოდ ბათუმსა და თბილისში, არამედ რეგიონებში. კახეთი ვითარდება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი და ულამაზესი რეგიონები, როგორც არის ბორჯომი, წყალტუბო, ქუთაისი, სადაც ფიქრობ, რომ რაჭა, მათ შორის სვანეთი, ყაზბეგი, სადაც ფიქრობ, რომ ეს დივერსიფიცირება ტურისტული მიმართულებების და ორი თავკობალა რო არ გაჩეს ქვეყანაში, რომ ბათუმის და თბილისის სახით
kerzo sektoris tavruba unda aketebdes infrastruktura, sagzao, tsqali, gazi, usaptqoebas unda uzrunqoptes stabilurobas da ukve da qualanair kmnides sasatpure situatsias uchveli da kartveli investorebistvis rata moxtes investitsiebis dabandeba da imiset investitsiebis romelis uakhles tsotshi sakmaot saintereso dividendebs moutans uka kerzo sektors. Ficrov meti ganatleba kompetentsia da tsodna. Criterat ძალიან გჭირდება და ალბათ ბევრს უთქავს შენს ეთერში არის განათლება. Მაგრამ განათლებასთან ერთად ასევე ძალიან გჭირდება რაც შეიძლება მეტად და მჭიდროდ ინტეგრაცია საერთაშორისო საზოგადოებასთან. Ზუსტად იმიტომ რომ პატარა ქვეყანა ვართ, პატარა ბაზარი ვართ, ზუსტად იმიტომ რომ განათლება გჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიყოთ კარგად ინტეგრირებული, განვითარებულ საერთაშორისო ბაზრებთან, საზოგადოებასთან, რომ ის განათლებაც შემოვიდეს ჩვენთან და გაგვეხსნას წვდომა ბაზრ ახალ ბაზრებთანაც, რომ ზუსტად ის რისკები დავაზღვიოთ და რაც შეიძლება დივერსიფიცირებული ეკონომიკა გქონდეს. განვითარებისთვის რა გჭირდება? არა მარტო ავიაციას, არამედ ქვეყანას ზოგადად. ზრუნვა იმაზე, რომ შევქმნათ ჩვენი საკუთარი და არ ვიყოთ ორიენტირებული სხვებზე. საკუთარი რა? Საკუთარი ავიაკომპანიები, საკუთარი ინფრასტრუქტურა. Რაც გვაქვს არ არის საკმარისი. Უფრო მეტი და მეტი უნდა ვაკეთოთ. Თუ გვინდა რომ იმ ტრენჩში დავრჩეთ, რაც განვითარების კუთხით ავიაციაში. Თავარი რაც ჭირდება ალბათ არის ეს რომ სახელმწიფო ინსტიტუტები იყვნენ დამოუკიდებელი პარტიული გავლენებისგან. Და ეს რომ იქნება სახელმწიფო ინსტიტუტები და თავად აი ინსტიტუტებიც და ხელისუფლების შტოებიც, ანუ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი. დამოუკიდებელი სასამართლო მართლა ძალიან ბევრი პრობლემის მომხსნელია. ამიტომ აი ეს უნდა იყოს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რასაც ჩვენ რაღაც მიზანმიმართულად უნდა მივყვეთ. მესმის რომ რაღაც შეიძლება გძელი დიდი გზა დაგჭირდეს მაგამდე, მაგრამ მიზანი რაღაც ხადათ უნდა ქონდეს წარმოდგენილი, მე მგონი.